გავხადე ისე ხადა იქ დაგაგდე მოდი ლოგინში რაც ეცვა ის გავხადე სხვა ჩავარცვი ეგრე ვაკეთებ ფასებ დილით სხვა ტანსაც მელი აი სპარტა გავრეცხე და ეხა ეს უნდა გავფინო სამზარეულოში დავკიდო სპარტა ეს მეორე უნდა გავრეცხო აი ხოთ დედა შედადის ჩემოწვის ფასებ ორი სახელზე აკეთი ცხრის ოცი წუთია და მე ხავიცი ეს ქამარი ჯიმიში ვეგეგე აცხლარეთ ხან თქვენ წამოიდგინე ქამარით შო ვერ მეყიდია ადამიანს დაღეთ ეს მე გავხვრიდე დიდი აღმოჩნდა იქ ვერ მეუხვდი რომ იქ უნდა გავის შედარებით დაბალია შანდა ალწელიანი არ არის ხმართმობა მტკივახებით თითები მტკივ მაგრამ ესეთი თითქოს და არი უფრო მაგარი არცერთი არ იყო ამიტომ ეს ვიყიდე ეს არის აცხარიანი ეს შეგვი კაიდახანი არის ძლია მეორე დღეში მეკიდე ისა აუკი შოვის შაშ მეკიდე ეს კოდები ერთეს გაჩვენეთ კიდევაც ხე ხამე ვეძებდი რაღაცას რავჭამ რავჭამ მეთქი და ეს ვიპოვე ჩამედი ადა ისე რო ისე ხო ძალიან ხო Я говорю. გაცივდა უკვე არ ვიცი რატომ იყო საუბარი რომ ასე უნდა გაცივდეხო და გავაცივე Thank you.
აი რა დაგიწა წაინა და მე იქ და გუშინ აბანოში კამა ჩოკაც თადაი ვაცხლებ კამერ კადროა ვინმე კამერას და ისე გაჩვენებთ ისეთ მომინდა და გახსოვთ ჩემი კამერა რო იღებდა აჩვენებდა მარცხენას მარჯვენას და მარჯვენას მარცხენას ეხა არ იღებს მას არ ვიცი როგორ დავაყენე მაგრამ სარკის ეფექტი არა აქვს ჩვეულებრივად მარცხენა მარჯვენა ესეც მგონი ისე იღებს კით 25 წუთია მე წყალი ავადუხე იმით ავადუხე რომ მე ყავა გავიკეთე მოფინებს გადიოდა ხალხო ამის ხათრით გაიღეთ. შვიდი ცალი ავიღე აქეთან. ჩაბუჭველი მართლა ისედაც ეწყობა უხმალიო. Thank you.
ne? Pandemia. Ხმერთ ვიდებო. მეორე დაღებინა ეხა, მოუწვინდე და მეორე დაღებინა. ვერ გამიკერა. ვერ გამიშოთ ხეს და უკვე. სხვაგზარაში. გეგამა ცადრი გაიბიცა, ეს რომ ცოდნოდა, რომ ეს იქნებოდა გოდე, აღებინებდა ახველებს და შეიძლება ნახველი დაეგროვდა და მაგიტომ არ მოუღებინა. თან იცის გოდე მაგეთი რაღაცები. გეგასები უფრო კუთხუზე. აბა ნახოთ. ეხა გეგა რასისა. ხინკალი მეეჭება მეთქი ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ გუშინ სამჯერ მეირთეს. სამჯერ. რაც გავამზადეს, სულ ერთბაშად მეირთეს. სამივე. ამიტომ თან ისეც არ არის, რომ აკალითად დიდი ხანი მქონდეს მაცივაში და მე გავაკეთე. გუშინდელ. კიდევ აი მაგას ფიქრობ მაინც, რომ აი ვირუსის ნიშნები, მეტი სხვა რა ვიფიქრე. დაუჭრა უნდა და დავატყოზა. მოკლედ ჩვენ დავიეთ თურქული ჩაი რახან, თურქული ჩაი ბოქს ამაში. დავაყენებ მე ლიპტონს. ძინას გამოგზავნეს. აი ამით დავლიოთ. მიყვარს ეს ჭიქა. როგორ ვფრთხილდები ის. და ნახეთ რა გავუკეთე. ნე, აი ხო ხედავთ. ეგ არის ძვირფასება კოზის არის დროს. კარგი, კოდე ჩაის გაგიკეთებ მაშინ. სხვადასხვა არ არის მე შენ ესე. ვერ გიყურებ ძვირფასო. ეგ არის. აი, არ მიყვარს ამიტომ ეს. შემოდგომა ზამთარი და გაზაფხული. აი ამიტომ მიყვარს უფრო, რომ ჩემი ბავშვები უფრო მეტად მაგ დროს არიან. სოფელში ვართ და ცოტა ისე არიან, არა, განცალკავებით თითქოს და ამას ვეთქვით, იმიტომ რომ ესეა. ვიტამინა ბაკუკი და განიკეს ასე პატარა ჩიქით როგორც. პატარა ჩიქი უკეთეთ გენგულიას. ოჰო. მე ხარჩავს. მოგეთ სალათი. რომ ველოდებოდი მაღაზი მეტი გამოვიდა და ძალიან კარგი. ეგ. აბანოს გამოღებული, იმიტომ აქ ძვირფასებას სრულ და იქ მე არის ჩახუთულობა. ხოდა, ეგეც რაღაცა არ ყოფილა რომ გადმოვედით მაშინაზე. ეხა რატო არის ჩახუთულობა ვერ გავიქე. ეხლა ხდება.
მეიცით ქრება. აი, ნეკა მირეკავს. მეორე ტელეფონი დავრიკა. და დაიგოდება ხოლმე. თითები. წყალს როგორც კი შეუშველ ვარესად მაგ. აქ ჩავყარე ახლა არ მახსოვს. კალსამს ჩავყრი და მივხვდები თუ თბილია. ეს კოზიანია, ესენი სამი. ამას შეიძლება ცოტა სამატებაც. რამე. ქალბატონ სინას და ნეტა ცოტა ხანი არ გაიგეძებ ეს ეცინოს. რორანე ის მაინც მაქ. ელექტროვიტი, ხომანას ელექტროვიტი და მაგასაც დავალერინე გოდეს. ანუ ფეხი წყალს გავაციებ და დავაბერე. ჩაი კარია. ჩაცმული მოყვეს. მე უნდა ვიხაცნ კარში, მაგრამ ვერ. ჯერაც დაწყებულა ხალხო სკოლა, ბაღი. ერთი კვირავად არის სადღაც ბავშვები და ბაღში. დიდი პატარა ყველა ახველებს და როგორია მაინც ბავშვებთან შეხება. ეხა კარი მიუხვეს იცივე როადი. იმიტომ რომ კერგად ანტარა ეს მანდმაის მაიკით. ეს ის უნდა დამდიო. ეს შევინა ხო ახლებიდან მხოლოდ ეს დამჩაურია და კიდე მოვიდა, კიდე მეტრია ყველა. მე ჩავდებ, მოკიდა ჩავდებ და მე მაინც გამიზარა ეხა დილით. მაკაჟის გაკეთება ხალხ. გამიზარა და რა გავაკეთო. ძალიან სარგოცი ვარ. შემიწავისთვის. საწეული თმები. ძალიან კომფორტული არის ჩემთვის. ჯერ არც ერთი არაფერი ჩამიზომია, კაბა ჩავიზომე, რომელიც დიდი მაქვს. ეს ემზომა ხო. დიდი მაქვს ემზომა. თუ დაიჯერებთ. ესე იგი, მე თუ წონაში ვიკლებ, აი ესენი არ იკლებს ჩემში. აი ეს ვიკლებ უფრო ქვედა ზონა, ფეხები და სახე. ხო და ამიტომ არ არის ჩემი ზომა თუ ხარ ვაკვირდები ემ. თუმცა ზოგი რამ მაინც არის. რა ვიცი ხახო, ვერ გაიგებე ხა. მუხრანისი რო ჩამოვიდა დიდი. დიდია. მუხრანისიც. ოთხკუთხედად გავიკეთე ვითომ ბრჩხილები რა. ისე გავიკეთე.
დავებრუნებეთ ჩემ 4-5 ფრჩხილებს, მაგრამ მაინც გადამდგა ცუდად. მოკლედ ესეთი ამბები ჩემო ძვირფასებო. ეხა დარჩენილი მაქვს 5 სამლიტრიანი. თანა ბევრი მაქვს სამიანი, 30 მქონია. ერთი გამზარული მიდევს, შაქარი მიყრია. ერთი 6 ცალი უნდა ვიყიდო. კომპოტები უნდა გავაკეთო ხელფასობაზე. სამიანებს ვიყიდე, ორიანებიც მინდა დავამატო. მაგრამ იცით რა შესაქმე. ერთი ფასი აქვს ძვირფასებო, ორიანი გინდა, სამიანი გინდა, ლიტრიანები გინდა. და მაგალითად, ცალობაში ორიანიც და სამიანიც 6-6 უნდა იყოს, მე ესე მახსოვს. და მაინც ერთი ფასი გქონი, 6-6 უნდა იყოს, იმიტომ რომ 6 მაქვს ორიანი. აბაწეთ, მოთქმებ. მეცინებაც უხერხ გვიან დავწყები. შოთის არ წვები. ჩოლებები ჩაი, ჩაის გემო აქვს. ჩაი აი, ჩაი. ჩაი. მარიამ და რამეებს არა, ჩაი ჩოლებები ჩაის გემო. რა კარგი იყო იქ ჩვენთან იყო ჩაის ქარხანა, ძალიან ახლოს იყო იქ ჩვენთან. ჩემი ძმა ბიძაშვილი რო დადიო. ეხა არ არის. სადაც კი ჩაიები იყო დარგული, ამოძირკვეს, თხელნარს აშენებენ, ზოგი რაღაცებს, კაკალს რგავს. არის საკმაოდ ჩვენთან. ჩაის პანდაციები არის. თედა ჩემი სადაც ხოლობ და იქეთ უფრო. თქვენ წარმოიდგენეთ, სახლშიც კი ქონდა თედა ჩემს და თან იქ ბებია ჩემის სამოსახლო რო არის უფრო სწორედ სახლი. სახლი რო არის გაჩვენეთ მაგ სადაც ჩემი და ცხოვრობს. ყველგან სადაც კი გაიხედებოდი, დიდი ტრიალი მინდორი იყო, ის იყო დედაჩემის მამიტის, რომელმაც მე ჩემს დას გაუკეთა ნაჩუქრობა და ჩემი დის არის უკვე, მაგრამ შემოღობილია და ის ტრიალი მინდორი არ არის, სადაც ყველა თუ ვინმე ვიყავით, მე გრუნდებოდი და ვთამაშობდით ან ბაბუაჩემის სახლში, აი იქ დედაჩემის სახლში. იმდენი თივა ქონდა, იმდენი თივა ქონდა ბაბუა ჩემს ისვენები, თუ რას ეძახი თივის. დასამალი იყო თუ რამე, აი ძალიან კარგად მახსენდება ის დრო. უფრო მეტად რო გვეტყოდა ეხა мама ჩემი, საით კიდათ წაგიყვანოთო. არ მახსოვს რატომ მოხდებოდა ეგ. ძალიან პატარა ვიყავი და არ მახსოვს. საით კიდათ წაგიყვანოთო გვეთყოდა мамаჩვი. ჩემი ძმა იჩერდა. ხო, გოდერწი იჩერდა აქეთ ბებიას სახლს, იმიტომ რომ ყოველთვის არ მოდიოდა ჩვენთან. არ მახსოვსო გოდერწი ჩვენთან. გოდერწი იჩერდა ბებია ჩემის სახლს, ანუ მამის სახლს, ჩვენ ვიჩერდით დედისას. ხო და მე ვყავდით мамаჩ. მე საღამოს მოდიოდა შორია ხალხო 6 კილომეტრი, არ ვიცი 5 და რაღაცა ფეხით გავდიოდით. თქვენ წარმოიდგინეთ, ეხა ვინც ჩქარა ვერ დადის საათზე 19-ს მოუწევს ფეხეთი არ უნდა. ჩვენ ჩქარა დავდიოდით და სადღაც 55 წუთი, 50 წუთი გჭირდებოდა. ფეხით თან ზოგი ფერდობია, ზოგი მე პატარა ხელე უნდა გადახტე, გადახვიდე. ხო და მოკლედ რა.
და თქვენ წარმოიდგინეთ დედაჩემი ხესაც კი ფეხით გადის იმ გზას. ყანა აქვთ იქ, ხელნარი აქვთ იქ, ბევრი არ არის, მაგრამ მაინც მოსავალი ხო უნდა აიღო, ცოტა რომ იყოს, ცოტა ცოტას მიემატებ. ფეხით დადის, ჯერი ქედან რომ ახარ, მე იქ იმუშავებ. დგას სახლი დედაჩემის მამიდის. ჩემიდის ხატიასია უკვე. ძალიან კაი სახლია, რამდენი ხანი მიტოვებული რო არის, ძალიან სჭირდება ხელის შევლება, ანუ შიგნით უფრო. თორე გარეთ ყველაფერი, გალესილიც ყველაფერი, ანუ ძალიან მაგარი სახლი ქონდა იმ ქალს. უბრალოდ ეგ არის, რომ ეხა მიტოვებული რო არის, საჭიროა ხელის შევლება. ჩემი ბრალიც არის ახლა ისინი რა ახველებენ, მაგრამ მაინც შეხვედრილი იქნება მეთქი და მაგიტოა. წამლებს ავსვამ მე, რაც მაგ ისიც მეზარება, ვერ მივდივარ იმაზე, ცხელი არ მიმიწვდება, საღეჭე მაქვს, ხელი არ მიმიწვდება და მავიწყდა სახელი, კარგი ის არის და საღეჭე მაქვს. დორეთიც ხელი არ მიმიწვდება. მეც უკვე სუნ თქვა მიჭი, აი დილით უფრო ცოტათ ვარ მე ვიდრე სხვა. ამინდარა დილით ვარ უფრო ცოტათ. ცოტა მაგარი ჩაი მიყვარს. ეს ლაითად ის ხამი მომა. ეხა ისინიც და იქ მაგ ცოტა ისინი ცარიელი კილები 800-იანები მე მქონე და აქ მიდევს ლიტრა 200-იანი ბოთლები. ისიც დამჭა ხალხო, შენს ვიყიდი და იმით გავარჩიე და შიტი აღარ არისო. იმედია რომ მალინა მაინც შემოვანო ჟოლო, რომ ვიყიდი და იმას მაინც გავაკეთო. ესე შემოწირფასებო, წავედი ახალ საქართველოს თითროს, მეტი რა ვიცი, მგონი არაფერი არ მქონდა სათქმელი ან საჩვენებელი. სო ესე ხო? ესენი რომ იმას ისავს რა ქვია, უფრო ძალიან მაგათეს იკეთებს მე. ხო, არ მითქვია, ნახევარი საათი მქონდა იმას სტერილიზაციას, შაშა როცა გავაკეთე მხოლოდ 20 წუთი, არ გამიფუჭდა და არაფერი. მაგრამ ეხა რა შეიყო საქმე და რატო ჩავტოვე გეტყვი? წყალი რო ჩავასხი და სადამდეც იყო, მე ძალიან მაგარი დუღილის პერიოდში ეს წყალი ზემოთ ამოდიოდა, ამიტომ დაბალზე ვადუღებდი და დავტოვე 5 წუთით მეტხანს, ანუ 25 წუთს ვაპირებდი, მაგრამ 30 წუთით დავტოვე. ყველა ორივე ჯერ გავაკეთე. მოკლედ ნახოთ რა იქნება. როგორც ეგეთი ცხარეა, რაც არის, ანუ რასაც ვერ გვწნობდი, რომ დავტოვე მერე უკვე რომ გავსინჯე. წვენთან ერთად არის აი როგორ გითხრა, ძალიან მაგარი. რა ვიცი ხალხო, რომ წვენს. გესტაფილოზე დამიწერეს, გახიხილს ისე ჯობიაო, დაჭრილიო და დაჭრილს ცდი მერე. გავაკეთე. დაჭრილს, მაგრამ ცოტა არ იყოს, მაშინ უფრო პატარა სომის ისინი ჯობია რა. ისეთან დიდები რომ ქონდა მე მსხვილები, ისეთი არ
პატარა ზომისები იქნება კარგი. უნდა მოარჩიო მაშინ და ერთნაირი ზომისას რა მოარჩიო და ლამაზად მკლად დაჭრი, ლამაზი იქნება. კი, ეგ მესმის, მაგრამ ფიქრობ, ის უფრო ხრაშუნა იქნება. ეს ადვილად დასავეჭია და ის არ მგონია ეგრე ადვილად იყოს. თუმცა რატომაც არის სტერილიზაციას გადის და შეიძლება რომ ეხა კიდე რა გავაკეთე მე. ხო იცით, არ მიყვარს ტყუილები და რომ ის დამალვა, როცა რაღაცას ამ მოხიფულებში ვაკეთე. დავამატე ძვირფასებო დედაჩემს და ურეკე მე. და მკითხე ამას ვაკეთებ მეთქი და ეს თქო რა ქვია, შენსალეთინს ვაკეთებდი მეთქი და კიო, აუცილებლად გავაკეთე მეთქი დედაჩემმა და იქ არ უკეთებს ის ხო. ნანიდე. ვაკეთე მეთქი. ძიო. ეს ვერიხებ. კანიხე. არაფერს ციცალ გავაკეთებ ხალხო. არა, ისედაც გადაღლილი ვარ, გავაკეთებ არა ის, არა, ხომს გავაკეთებ. რო გამაგზავნი ან ინდაურს, ან შევწვავ, ან საცივს გავაკეთებ, ან რამეს, ან გამყოფ და ორივეს ერთად გავაკეთებ ცოტას. ხო, ფიქრობ. მერე კიდე ერთი ტორტი მიწეს. ხო და ეს ამ თვეში მინდოდა გოგოებისთვის გამომეცხო ტორტი, რომ მითხრეს რომ გაგვასინჯე შენი გამომცხარი ტორტიო, მაგრამ ამ თვეში ვერ მოვახერხებ. თვის დასასრულისკენ შეიძლება რაღაცა გავახერხო. ეს ხუმელიც არ ვიცი ახლა. საერთოდ ჯერ მაგისმერი არ ჩამირთავს და იმედი არ მიმტყუნებს ახლა ცოტა ხანი, ახალ წლამდე მაინც. არ მიმტყუნებდეს ახლა ვერ ვიყიდი. კორდიაში იყო ხალხო ფასად. მოხანეს უთხარი. შე რო გეთქვა ჩემთვის მეთქი? ა თათიამ დაურიცხა მოხას ეგ თანხა რომ დამირიცხეს მე და 99 ლარად იყო ხალხო, кайღო მე. მოვატანინებდი. გადავდებდი ამ ჩემ კბილისთვის იმას ფულს მაინც მეხარჯება აგერ რომ ხედა. ორი თვის ხელფას მიუმატებ ჩემსას ერთმანეთს ეგრე გავაკეთე. მოხასიდან აღჩება რომ მე ჩემი კბილებს მივხედა. ამიტომ არაფერს არ გავაკეთებ, ჩემ ხელფას გადავდებ. იმედია, იმედია რომ ეს ხვაში არ მექნება დასახარჯი. ხვაში გული სხვაგან ბავშვებს და წამლებს, იმედია. ეხარ და მეხარჯია მე ჯერ. თათიას ფული, თათიას დედიკოს გამოგზავნილი ფული. მხოლოდ ჩანთა ვიყიდე ადას, ვაყიდე მუხას. გარ რო ყოფილიყო კიდე, რა თვალ მითხა იმ კაცმა, მოვატანიებდი იმ ხულს. მაინც იქეთ იყო და მაგიტო. მე ვიფიქრე ახლა რომ ვოთხრა გაბრაზდება მეთქი. იმიტომ რომ იცის ხოლმე ეს რაღაცებს
მერე მომწონს სახლის რაღაცეებზე ყიტვაზე რამეს ვიტყვი, უცებ ბრაზდება. ხო და ასე რომ მეტია ეხა გაძლებს ცოტა ხანი. უნდა ჩავთო ერთი რას ის. ამეთი ძვირფასები და გამშვირებით ბედნიერი და მშვიდობიან დილას გისურვებთ, პოზიტიურ დღეს გისურვებთ. ჩვენთან მოღრუბლული კერე მადა. ზედმეტად მაინც არციო. წავიტევთ. ვინც უყურებთ ჩემს ვიდეოებს და არ გამოგიწერიათ ჩემი არხი, გთხოვთ გამოიწერეთ.